ოთხი წელია სპეცდასასმელი არ მიგვიღია. აი მიზერული ხელფასით ჩვენ სპეცდასასმელიც უნდა ვიყიდოთ, ბატინკაც უნდა ვიყიდოთ, კასკა უნდა ვიყიდოთ, გერჩატკი ვიყიდოთ, აი ერთი ნაღი უნდა, აი ეს არის საშინელი. ბატონო რატო ვისოთმოში ადამიანი რა პიროზე რა ბატონო და განახალ კომპანია მათი უბრალოდ მეკირებდეთ. ვითხოვია 18 კოლექტივი მდგარა მეგრა და გაფიცვის დღეები აუნაზაურებია. ესე იგი, მაგრამ თქვენ თუ მეუბნებით რომ ეს წერია შრომის კოდექსში, შრომის კოდექსში ესე ნულაბერძე მეგრე გადაჭყადა. აი, გამისახერე ხე ხა. ეს გამიჩი, ეს მოცინა აპელი. რო გიხართ მე რომ ეს მოცინა აპელი რა ისაც იმიტომ ამ დღეში ჯირეულიდან ავლაპარაკო ჩვენ რაღაცა აქ კომპლექსური პრობლემაა, ეს არ არის მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის საკითხებთან დაკავშირებული პრობლემები, ეს არის გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებული უმძიმესი, აი უმძიმესი შედეგების მომტანი პრობლემები. ხომველე არა ხართ ადამიანები? არა, არა. თქვენ ადამიანები? დაიცავი კანონი, დაიცავი და დაიცავი.